სტუდიას პეკრისა, ბატონი კობა ამერხანაშვილი. იმედია წარდგენა მას არ ჭირდება. იგი გახლავთ პროფესორი, დიაბეტიან ბავშვთა დაცვის ასოციაციის პრეზიდენტი და ვისაც გახსოვთ ეს ალბათ თითქოს სადღაც 20 წლის წინანდელი ისტორია უნდა მოუყვეთ. არა, მე დაფუძნება. ხო. ყოველ შემთხვევაში მოდით ესე ვთქვათ, 90-იანი წლების შუა ხანებში ბატონი კობა იყო ავანგარდში, როდესაც გაიგო, რომ ისე შვილი დიაბეტიანი, დიაბეტით იყო დაავადებული, თითქმის მთელი მსოფლიოს ესე ვთქვათ სამედიცინო ცენტრები მოიარა და მიაღწია იმას, რომ მთელი მსოფლიოს ესე ვთქვათ ცენტრები დაეხმანეს საქართველოს, რომ გახსნილიყო ჩვენთანაც ის, რაც ბევრ ქვეყანაში არის და პირველი ორგანიზებული, მე თუ გითხავთ, ეშელონირებული ინსულინით მომარაგება და საერთოდ აპარატურის ჩამოტანა, სწორედ ბატონმა კობა მოახდინა და შემდგომში გაიხსნა ეს დიაბეტიან ბავშვთა ცენტრი და ეს არის მართლა ეს ავტორო უფლებასავით არის ბატონი კობაზე და მისი ოჯახის დამსახურება, მაშინ გეხსომებათ ალბათ 90-იანი წლების დასაწყისი, მართლა სიდუხჭირე იყო და გაუგონარი პრობლემები იყო მით უმეტეს დიაბეტიანი ადამიანების კონალობის დარგში და ორგანიზება მოახდინა ბატონმა კობამ და გეხსომებათ ალბათ მე პირადად ძალიან კარგად მახსოვს 90-იანი წლების დასაწყისში ჩემოდნები ჩამოქონდათ პრეპარატები თურქეთიდან საქართველოში და შენ მიაღწია იმას კობა და მე ეს გეუნებით, ეს ფაქტია, მე ვარ შემსრი ამისა, რომ ორგანიზებულად სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციები ამ ცენტრის მეშვეობით უზრუნველყოფდნენ მით უმეტეს ბავშვებისა და საერთოდ ყველა დიაბეტიანების კონალობას. მე მგონი შენი პაციენტი ედუარდ შევარდნაძეს იყო, თუ მე მეხსიერებ არ ღალატობს, ისე გაქებდა ხოლმე კიდევ, კაი შემოიტანე ესენიო და კარგი საქმის ავტორი და ინიციატორი არის და პროფესორი კაცი არის. მე მახსოვს პოლიტექნიკურ ინსტიტუტში ლექციებს რო კითხულობდი შენ, მე მგონი უნივერსიტეტში კითხულობდი და არა ის თქვამდე და იცი კობა მეცნიერებიდან მოსული კაცი ხარ და 95 წელს მე პირადად კობა გავიცანი პარლამენტარი, როდესაც გახდა და რა არის იცით, აი ახლა მე გულწრფელი ვარ და არ მინდა ეს არჩევნამაზება და ეს გამოქება სიტუაციის გუშინ წინ უსმენდი ქალბატონ ტიკარაძეს, ჩვენ ჯანდაცვის მინისტრს და გამახსენდა კობა, იცით, ამ ბიჭმა ნოლიდან დაიწყო. არ არსებობდა ჩვენთან არავითარი სახელმწიფო პროგრამა დიაბეტიან დაავადებულთა კურნალობისა. შექმნა და დადო ეს ინსტიტუტი, ეს ფაქტიურად ორგანიზებული ზრუნვა და მოვლა ხდება მით უმეტეს ბავშვებისა, ვინც დიაბეტით არიან დაავადებული და მე თუ მეხსიერებ არ ვღალატოს, აი მაშინ შენ ვიყავი ჩემთან სტუმრა და სადღაც 40-55000 კაცი იყო დიაბეტიანი საქართველოში. მე მგონი ეს იყო 95-96 წელს. ეხლა ნამდვილად არ ვიცი რამდენია ის დაავადებული, მაგრამ თვითონ ეს რომ სისტემურად იცი, აი შენ აიღეს სეგმენტი და ესე იგი პოტენციურ დაავადებათა, აი ესე ვთქვა და რიგში დიაბეტი ერთ-ერთი მნიშვნელოვანია. ნუ ონკოლოგია არის ყველაზე ისეთი შემძრავი გულის დაავადება და მათ შორის დიაბეტის არანაკლები ის არის პრობლემაა საქართველოსათვის და ეს პრობლემა შენ მოუხსენი ქვეყანას. გამოცდილება გაქვს და ახლა მე გუშინ უსმენდი თუ გუშინ წინ ქალბატონ ტიკარაძეს და რა არის ეს, აი მე მის ადგილას, აი ქალბატონ ტიკარაძე სახელი არ ვიცი, თქვენ კობასნაირი 3-4 ადამიანია სულ საქართველოში, ეს სხვადასხვა სეგმენტი, ვინც წამოწია და გააძლიერა ჯანდაცვის სფეროში. ახლა იგივე ეს გია ჯავრიშვილი. სკოლა დადო რა, აი სკოლა დადო. ყველაზე ეფექტური, ესე თქვა, მკურნალობა თვალისა, მის იმაში ხდება. მე ვიყავი 1-2-3 კვირისი ბატონ გიასთან და ტრიდეში შეუძლიათ უკვე ოპერაციის გაკეთება. კარცეისის პროდუქტი არის. მსოფლიოში ჯერ არსად არ შეუტანიათ ეს ისა მოწყობილობა. გიგანტური რაღაც არის, კომპიუტერში პულტებით შეიძლება ოპერაციის გაკეთება და ესე იგი 900 მილიონი ღირს ეს კომპიუტერული პროგრამა. და აი რადგან თქვენ ხართ პირველებიო მსოფლიოში, ფას დაგიკლებთ და $300,000 მისცეს ბატონ გია ჯავრიშვილი. ეს სკოლა შექმნა, შენ აგებ დიაბეტის შექმნი ფაქტიურად ეფექტურზე ეფექტური რაღაც. ბევრს დარგში ეცია ჯანდაცვაში, ბევრ დარგში შეიძლება რომ აი ერთეულებმა გაკაჩონ, მაგრამ სისტემური ის უნდა, აი დღეს რაც აკლია ჯანდაცვა, სისტემური რაღაცა პროდუქტის დადება, პროექტის დადება, რომელიც ეფექტურობას გაზდის აჯანდაცვისა და აი ამ პლანში მოგიწვია და თან მინდა გითხრათ ბატონებო, რომ ბატონი კობა ყოველთვის იყო პოლიტიკურად აქტიური, მე არ დამოვიწყდება.
მე მახსოვხარ ჩემო გობა მიტინგებზე 91 წლებიდა და რა არის ძი ძალიან კარგი არის რომ ამ ადამიანს აქვს სურვილი რომ თავისი წვლილი შეიტანოს ესე თქვა ჩვენი პოლიტიკური ცხოვრების გაჯანსაღების საქმეში და იგი გახლავთ აი პოლიტიკური მოძრაობა ტრიბუნის ერთ-ერთი დამფუძნებელი და מחარებს აი מחარებს გობა რომ ენერგია გაქვს და ჟინი გაქვს რომ ქვეყანაში ვითარდებოდეს ყველაფერი მე ჯანდაც ვითმინდოდა შენთან დამეწყო ეხლა ეს სიგარეტზე დავიწყე საუბარი და სიგარეტზე მე თვითონ გამახსენა კობა 2002 წელს მახსოვს რომ კობამ შეიტანა საკანონმდებლო ინიციატივა პარლამენტში ამ თემით დავიწყოთ მოდი რა აი მართა გამოიჩევი ხვებისაგან ერთა გუგლი მაღაზიაზე მე ზოიზე მისე დრაკონული კანონი შემოგვიგდეს რომ თავებს იწევლის ყველა რესტორნის მეპატრონი და ყველა დამსვენებელი ამას წინაზე დამპატიჟეს რესტორნები და დამანებენ თავებს გარეთ უნდა ვიდგებეთ კი ماشي მეთქი და არ მინდა მეთქი პრობლემები გვაქვს და აი ადამიანები არ არის ვინც ლოგიკურ და ორგანიზებულ სისტემად აქცევს ამ პრობლემებს მოდი ამ თემებზე ვისაუბრო და მადლობა რომ გესწრო დიდი მადლობა ბატონო დავით რეპლიკა მინა გავაკეთო შევარდნაძე ჩვენი პაციენტი კი არის ყველა ჩვენი მხარდამჭერი იყო ლოგისტი იყო და სხვათა შორის აი ინტერვიუ ვანიჩკასთან შაბათს რო გავიდა იქ აჩვენეს რომ კაბინეტში მე ან ჩემ სამუშაო ოთახში მიკიდია რამდენიმე პერსონას სურათი მათ შორის შევარდნაძე სანამ ამაზე ძალიან დიდი ლანძვაგინება იყო და საერთოდ სოციალურ ქსელებში ხლა ლანძვაგინება არ არის მიღებული როც ადამიანს ვერ ხედავ და ლანძღავ მე შევარდნაძე იმ თუ კი არა მოჩამოკიდებული რომ ეს მამა მარჩენალი იყო ჩვენ ვის დაეხმარა ჩვენ დიაბეტიან ბავშვებს იმიტომ არის მიშა სააკაშვილის აქ არის შევარდნაძე და ვინც მხარი დაგვიჭირა და თავის წვლილი შეიტანა იმაც პატივისცემაზე ლაპარაკი და არაპერონულზე თორე როგორც პიროვნულად მე ხო იქ ილია ჭავჭავაძის სურათი მაქვს ჩამოკიდებული და ჩემი შვილების და ჩემი მამაჩემის და ჩემი ოჯახის წევრებს ისე რომ ამის რეპლიკის ვიცავ რა შეიძლება ბატონო დავით აი ბოლო იქიდან დავიწყებ თქვენ ამ თამაქოს კონტროლის შესახებ კანონზე იმიტომ რომ ვიცი თქვენი ის არის რა ასე ვთქვათ ვიცი რომ ტკივნეული არის მე პირდაპირ გეუნებით არ დაგიმალავთ მე ვარ ანტი სიგარეტისტი რომ ეთქვიან თამაქოს ასე ვთქვათ ანტი ვარ თავიდან ბოლომდე მაგრამ და კანონის ავტორიც ვიყავი მე გავიტანე 2002 წელს ივნისში და დიდი ომი და უბედურება დაგვშტა რომ გავგვარ მაგრამ იქ არისო ასეთი რამე დათქმული რომ დადგე ადამიანებს და ყელი გადაუჭრა ასეთი რამე არისო ჩაკეთება ლაპარაკი იყო იმაზე რომ უნდა დავიცოთ ბავშვები სწოლამდელი ახსნის დაწესებულებები ჯანდაცვის ობიექტები რეგულირება რეგულირება შეესთავაზე მაშინ შეესთავაზე რო ყოფილიყო კარგი ხარესხის თამბაქო და არა ცუდი ამაზე იყო საუბარი დაგვეტანა ეს აგიტაცია პროპაგანდა და ეხლა ისე გამოვიდა რომ ადამიანებს კერძო სექტორშიც უკძალავ ხო კერძო სექტორში ახლა კერძო სექტორი ესეთი თემაა რომ იქ ადამიანები ვინც იმ სექტორში არიან შეკრულები ეს მარტი გადასაწყვეტია როგორც სახლში არ შეიძლება რომ აუკძალო ადამიანს ხო ბინაში კიდევ კარგი ხო რეგულირებას არ ახდენ აკაც ასე უნდა იყოს იმიტომ რომ სვანაირად გამოდის რომ ჩვენ პრაქტიკულად წავედით ერთი უკიდურესებიდან მეორე უკიდურესობამდე და საბოლოოდ ბაზარში ამევიღეთ ბაზარზე მივიღეთ ის რომ თამბაქოს მოხმარება კი არ შემცირდა, გაიზარდა, იმის გამო რომ ძალიან გააძვირეს ამ საშინელ რეგულაციები, კატასტროფულ ფასებია და ყოველდღე უყურებთ რომ შემოვიდა კონტრაბანდული თამბაქო, სახელმწიფო გუშინ შეხოთოშოს უსმენდი რომ აქციზების რაოდენობა, რასაც ყიდი სახელმწიფო, ხო, რომელიღაც პოზიციას მგონი უფილტროზე თუ იმაზე 7-ზე შემცირდა, 5-ზე შემცირდა, ეს ხო ბიუჯეტიდან აკარგია. წევლები არ და ხო, წევლები არ შემცირდა და ანუ ბიუჯეტმა დაკარგა და რა ვიცი მოკლედ ეს ძალიან ცუდი რამეა. ხო, ეხლა მე დეტალურად მახსოვს ის პერიოდი და იმ ხალხო გეტყვით იმ დროს ბატონი კობა 2002 წელს ჩემი სტუმარი იყო. უბრალოდ სადღაც გაზაფხული იყო 2002 წელს. თავით იყლეო და ბატონი კობა ამ ამბავს. აპა ეს თამაში ხო არის კობა? ამათ გონია და ეხლა დღეს ორ დღეში დაწერენ და კანონ პროექტი გვაქვს. დეტალურად შეისწავლა ეს ამბავი და მე მახსოვს შენ ამერიკის გამოცდილებაზე მიყვებოდი აი ამერიკაში რომ დაიწყეს ეგ ახსოვს ადვოკატებმა რომ უჩივლეს იმას ამერიკან ტობაკოს დეტალურად შეისწავლა ბატონი კობა პასუხისმგებლიანი ადამიანი გახლავთ პროფესორია ბოლო-ბოლო მართა ნამდვილი მეცნიერი გახლავთ და მეცნიერულად შეისწავლა ეს პრობლემა მსოფლიო გამოცდილება დევს იმ დოკუმენტში ის ფეხებზე დაიკიდა ბატონმა შეიძლება რაღაცა სუროგატი და რაღაც აი მართა გეუნებით ანტი ხალხური, ანტი ადამიანური მოქცევა.
კიუ ბედურება მეც ვაღი არ ვიკობა ხო 41 თვით შეგნებით უნდა მოხდეს ბატონო დავიდა არა ხო თვით შეგნებით არა არა კეტით და იმეებით მიხვდეთ ხო შეთვის არავის არ დაუძალებია რომ არ მომეწია სიგანო ბატაშორი ძაა მე ვიესალმები რომ ადამიანი თვითონ დაანებებს რა თქმა უნდა და აი მე პირადად აი აღშფოთებული ვიყავი ამ ზოიძეზე და გუგული მაგრას აღარ ველაპარაკები მაგის შემდეგ და მე მგონი თვითონ დაიწყო მოწევა ახლა ნერვილობისაგან არა აი ძალადობა საერთოდ გაუგებარი რაღაცა მეტომეთ ეს ისეთ საზოგადოებაში არა შედეგის მომტანი არ არის არის ზოპლიო ხო და მიხდე ხო არსად არ არის ძალადობა ხო აი სულ მახსენდება და აი ზოიძესაც მინდა და ბედნიერ პარლამენტსაც მინდა გავახსენო იმ კანონს რომ იღებდი დიდი დებილობა გააკეთე და აკაკი წერეთაზე ნახეთ ფილმი და სახაზავს ურტყავდნენ გიმნაზიაში ბავშვებს ვის ქართულად დაპარაკობდა. იქ ორია შედეგი. არ იქ ორია ყველა ქართულად მეტყველებთ ახლა. არ არის ეს ორი რა ეს ხელებში დარტყმა და გაგდება და თელი რესტორნების წინ რიგებით გას წეველებისაგან ეს ხო დისკომფორტი არის. აი მე შეხვდეს არის შეგეხსენება ეს ისტორია 47 წელს სტალინთან რომ მივიდა ჯანდაცმის ძალიან საოცრად განათლებული ადამიანი იყო და იმდენი დაავადებები ჩამოვიდნენო ჯარისკაცებიო ფრონტიდანაო მოდითო მიეცით მაგალითო ძალიან ბევრი დაავადებები აქვთო ტუბერკულოზი იყო ხო ანუ მაშინ მოდებული და მაშინ პენიცილინი აი დეფიციტზე დეფიციტი იყო და არაძლებდნენ ამერიკელები საბჭოთა კავშირის პენიცილინს ახალი შემოსული იყო პენიცილინი და არა საბჭოთა კავშირის უბრალოდ რომ თვითონ ეწარმოებინა და ლიცენზიას არაძლებდნენ და გასაჭირი იყო და მინისტრმა ბუნებრივად სთხოვა სტალინსონს შენი დახმარება გჭირდებაო და ეგება თქვენ დაანებოთ თავიო სიგარეტის სევასო აი ესეთი ფაქტი მოხდა და ეს ისტორია ეს ფაქტი არის და მე ჯერეთი ჩებუხით ვეწევი და სტალინი ახლა წარმოედგინა ჩებუხის გარეშე როგორ უნდა ყოფილიყო. ხო და არ არის ისეთ კვავი და პროპაგანდას ეწეოდა სტალინს გაჭვიერი იყო და უკვირდი ხახო აი კობა დეტალურად მოყვა მაშინ ეს ამბავი ჩემთან ერთში. თამბაქოს ყვამლი როდესაც გამოდის სიგარეტიდან 70-72 გრადუსი არის ტემპერატურა. ცხელი ყვამლი რო ჩადის ფილტრებში ის ვნებს 3-4 მეტად ვიდრე ცივი. და აი ჩიბუხი აგრილებს. აგრილებს 32-30 გრადუსამდე ჩამოყა. აბა ფულაკი არ ჩვენი წინაპრები ხალიონს და მუშტუკებული. აგის ხვავი და რო ცივი ყვამლი არილეთება და არვნებს და აი თვითონ ისა ზუკაცრა ბატონ და თვითონ იქ ილექება თვითონ ის ხო და მე რომ და გაიწმინდა ისები და ისინი ხო ილექება და ფილტრებში არ ჩადეს და ხო და სტალინ მე ბეჯერეთო ჩიბუხით ვეწევიო და მეო ნუ გადამაჩვეო იზრული ხალხსეო და გადავიდესო ვიცაც არ შეუძლიათ ჩიბუხზეო და სწორია და მაშინ სვათაშორის გაჩნდა მუშტუკები მასობრივად აი 40-იანი წლებიდან ისა ბოდიში 46-48 წლებში ებონიტის მუშტუკები შემოიღეს ამ თალის საფშტა კავშირი ეწეოდა მუშტუკები და მეც მოწევა რომ დავიწყე მუშტუკით ვეწევდი და ეხლა წავა რაღაც იდიოტური სუროგატები იყიდება ხისა და იმით ვეწევი და პრობლემას უნდა აი საღად და რეალისტურად შეხედე საფშტორს მარტო ეს არ არის თამო ყველგან მიდის ას ყველგან მიდის ასეთი გაუგუღმართებული მიდგომები თითქოს ყველგან ეს ეხლა ეს ერთ თქვენ ეხლა წამოწეთ ერთი პროგრამა რა ეხლა აგერა მაგ ჩამოწერილი მე სვათაშორის ვადენოდით ვარყურს რადგან მაინც ჩვენი საქმენოვის პროფილში გადის ეს ჯანდაცვა და მინისტრი და მის მოხსენება ну საოცარი საბეჭდილება დატოვა ჩემზე რა ამ გამოსვლამ ძალიან და თუ მაგ საქმეობა და მაგის მოგიწვია რა კომენტარები გავაკეთე ხო რომ ჩამოუყვები ამას რა ჯერ პირველ რიგში მინისტრი ეხლა მე არ ვიცნობ მაგ მინისტრს და ალბათ ისე წავა ამ იქიდან თანამდებობიდან რომ მას ვერ შეხვდები და არ შეხვდები ალბათ იმიტომ არ ხვდება არა არა ხვდება არა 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 მე მოუწოდებ არ ხვდება არა სამწუხაროდ არ ხვდება არა ის აი შენი ეს ცენტრი ეს არის ფაქტიურა სამინისტრო გააკეთე შენ და ეს ჰუმანიტარული ჟესტია შენი ხრიდან და შეაგდი ამ შენი ბიჭის ჯანმრთელობის გამო ყველა ბავში გაითავისი სამწუხაროდ ბატონო და წინა მინისტრი ფოთაშური წინა მინისტრის 7 წელი ისე იყო თითქმის 7 წელი რომ წინა მინისტრიც არც შეხვდა არც მომიდა არც არ შეხვდა არც დიაბეტის ღეზე არ მომძანდა ნუ სამწუხაროდ ეს სამწუხარო ფაქტია იგივე საგძელებს ეხლანდელი მინისტრი სამწუხაროდ აი ერთი მაგალითი შემიძლია მოგიყვანოთ რამდენჯერაც დავაპირე მისვლა და კონტაქტი არ ცალია ვერ მიიღებს და რამდენჯერმე შევესწარ თვითონ იქ ფოიეში მაშინ თუ არ გახსოთ ალბათ მოშიმშილეები იყვნენ იქ და დაახლოებით 5-ზე მეტყანს ну საოცრად გაჭირებული ხალხია ხო ისე როგორი რა დონის ადამიანი უნდა იყოს შენ რომ შენ ფოიეში სამინისტროში და ერთი წამი არ ჩახვიდე და არ შეხვდე ну
აი უკვე ამ ამით ყველაფერი ენათქვამი. ეს ერთი, აღარაფერი აღარ უნდა თქვა თამას. ეს ერთი. ეხლა მეორე. თვითონ რო გამოდის მინისტრი და საუბრობს, ხო? ჯერ ერთ მოხსენებას რო უსმენდი, ეხლა მე არავის არ ვლანძღავ, არ მახასიათებს, არც არავის არ გავლანძღავ, ეგ არ არის ჩვენი სტილი, არც ოთო შორის, არც ჩვენი პოლიტიკური ძალის ეს არ არის ასეთი, არც თვითონ ჩვენი პარტიის ლიდერი თვითონ დათო ჭიჭინაძეც არასოდეს არავის არ ვლანძღავს, ის აკრიტიკებს და ამობს სიმართლეს. ეს ჩვენი ჩვენ იმას ლაიტმოტივას მიყვება რა, ჩვენ მეუბნებს, არ შეიძლება ლანძღვა გინება, უნდა შეაფასო და გააკრიტიკო, ხო? ან კარგიცაც თქვა და ცუდიცაც თქვა, ხო ეხლა? ეთქობა ვიღაცამ დაუწერა მინისტრ მოხსენება და მე სპეციალურად უყურებდი გუში ჩიცრუადებს ხო ბავშვი რო სწავლობს ხოლმე ასე კითხულობ და ხმა არ ამო აი თავი არ აუწევია დაწერ სამწუხარო ხო იცი რა არის ბატონო დავით იქ ერთი შეეკითხა ერთი დეპუტატი რო ამ ხელა შემამოწონებული ამ ხელა სამინისტროს ხელმძღვანელობას თუ დათანხდიო შენო იფიქრი ამაზე აი მაგალითად მე ჩემ თავზე შემეძლო თქვა მიუხედავთ იმისა, რომ ამ ხელ გამოცდილება მაქვს, არც ენერგია მაგია, არც გონება, არც ჭკუა. მოდის ახლა რას ვლაპარაკობ, ხო? და ურთიერთობაც, ხო? ვერასოდეს ვერ გავბედავდი, რომ ყოფილიყავი ამ სამინისტროს ხელმძღვანელი. ნუ კატასტროფაა, ხო? რატო ისა? რატო აიღებ შემამოწონებული? რატო იღებ ამას შენ თავზე? კარგი მენეჯერი აღმოჩნდი. ა მე არ ვიცი ახლა ამ ხალბატოს ნამდვილად არ ვიცი ბატობ რო გონიერი თვალები აქვს და მეც არ მომეწონა რომ კითხულობდა ალბა აშკარად არა რომ დაასრულა მე ლაპარაკი და კითხვის პასუხობდა მე გამოიხედა თვალებში მიხვდით უბრალოდ თავისუფალი იყო რა არა ბატონო დავით ამ ხელა სამინისტროს გენაცოლოს შემი თავი არ უნდა ჩაუდგეს იმიტომ რომ იქ გუშინ იყო ძირითადად ეგრეთ წოდებული 520 დადგენილება საუბარი ეხლა ეს არავინ არ არის იმის მომხრე ეს მოწინააღმდეგე რომ რაღაცა გარკვეული წილად რეფორმები მოხდეს რეფორმა საერთოდ რა არის ეს ხო ფილოსოფიური ცნება. რეფორმა ნიშნავს ფორმის შეცვლას, არ აღნიშნულობა სტრუქტურული მართლობით თუ არ აღნიშნულობა თუ ფიზიკური რაღაცის, რომელიც თვისობრივად შეცვლის, მაგრამ ეს უნდა იყოს გაუმჯობესების კუთხით, არა გაუარესების. რეფორმა ამას ნიშნავს, ხო? თუ რაღაც გამოდის დეფორმა, ხო? პრაქტიკულად გამოდის, რომ დეფორმისკენ მიდის თელი ეს განდაცვის ის. ეხლა იმის ნაცვლად, რომ ამათ ანუ სამინისტრო ეხლაც მიმართავ მე მაგათ, ხო? და კიდე მაგაც ჩინოვნიკებსაც კიდე აუცილებლად თვითყვი რამდენიმე ამას გამოვიყენებ აუცილებლად ხენათებს შეწუხდებით არ მინდა ბოროტათვის აღებლო იქ გუში თვითონაც აღიარებს მინისტრი თვითონ აღიარა სხვათაშორის მინისტრი გუში პატრონ დავით რომ ბევრიო არასწორად იყო თანხების მიწვისება ხდებოდაო ამ იმეებით აი ამ იმეებით რა ქვია ეგრეთ წოდებული დაზღვევით აი ამ დაზღვევით საყოველთაო დაზღვევით შემამოწონებული. ამაზე უნდა გააკეთო შენ ფოკუსი და იმაზე კი რომ კარგ კლინიკებს ყელი გამოჭრა. აიღე და დააზუსტე, კი ბატონო, დაადგინე სწორია რაღის. მინიმალიზაცია კი არ უნდა მოახდინო, დაბლა კი არ უნდა ჩამოწიო თამასა. უნდა აიღო ოპტიმალური ვარიანტი. შენ რო გაქვს აღებული ორიენტირო, უნდა გაყვე ამერიკისკენ მიდიხარ, ევროპისკენ მიდიხარ, მაშინ აიღე დაახლოებით რაღაც პარამეტრები და აი ამ პარამეტრებში დასვი და თქვი რომ იცი რა, ესა თუ ის ოპერაციული მომსახურება, ოპერაცია იქნება ცოა. აი ასე ღირს დაუძახი ამ დარგის ხალხზე ოთხი წელი თქვენ თუ ამაში ჩაეტევით ეს არის და დაუდო უნდა ფასარ მოხნა როგორც არის არა ცუძი არამედ კარგზე თუ არა საშუალოზე მაინც აი ჩვენ დიაბეტზე ავიღე მაგალითად თქვენ ისეთ ეხლა ხო ეს თემა ძალიან კარგია გლუკომეტრები გასაზომი ხო არსებობს ისეთი ხარისხის რომ კაპიკები ის არის ჩინურიც არის და გერმანულიც და გერმანულიც არის ჩვენ ბავშვებს ვაძებთ გერმანულს ყველაზე ზუსტი და მაღალი ხარისხის ესენგეს ქვეყნებში ყველაზე მაღალი ხარისხისა შეერთება. ჩვენ პირდაპირ გერმანიიდან აკუჩეკი ჩამოც ყველაზე მაღალი ხარისხი. შენ ამაზე უნდა გააკეთო აქცენტი და აი თუ მე იქ რაღაცას იმამაძაღლებს, კი ბატონო მოთხოვე პასუხი. ამიტომ ეს მე 520 დადგენილება თავიდანვე იყო იმპოტენტად წარმოქმნილი. დამიჯერეთ ეს არასწორი იყო. ეს უნდა შეიცვალოს. მიდგომა კი არა მე მიმართავ მინისტრს და ის ხელქვეითებს ვინც ეს დაუწერა ხო და ვინ შეუდგინა მიდგომა სწორია, მაგრამ ეს უნდა იყოს სამართლიანი და უნდა იყოს სწორი, რომ ამან უნდა ეფექტი უნდა აწიოს, ეხლა ძალიან მოდაშა ხარჯთ ეფექტური, რა ვიცი, ვინ მოიფიქრა ეს ტერმინი რაღაც საშიშელება, უნდა ოპტიმალურად დაიხაროს, ის ხო ჩვენი ფულია. და სამინისტროში თილათ უნდა გითხარ ბატონო დავით, ალბათ მოვად რო, არ ვიცი, როდის იქნება, მე ვფიქრობ, რომ ეს არ იქნება შორს, ამას ყველაფერს ალბათ შესაძამის სამსახურები შეესწავლიან ეს ფული როგორ ნაწილდება საერთოდ. ჯანდაცვის პროგრამებზე მაქვს საუბარი. მე ჯანდაცვის პროგრამებს თქვენ კარგად ახსენეთ.
პირველი ჯანდაცვის პროგრამის ერთ-ერთი ავტორი მე ვიყავი 95 წლის აგვისტოს ხო სხვადასხვა წელს თუ გაქებდა და გაგავდა მაგარი მიჭერი თელი პროგრამების 95-90% ჩემი დეპუტატობის დროს მოხდა აი ონკოლოგია ახსენეთ მახსოვს ცხონებული გარდაცვლილი ჩხეიძე იყო ჩვენთან დეპუტატ ზურა ჩხეიძე მოვიდა და მითხრა რომ თქვენი რა კარგი წარმატებული პროგრამაა და მეუღლეს ქონდა თუ ვიცი ხო ვიცი ონკოლოგიური პაციენტი იყო და მაგის მეუღლე და მე ვთხარი აბა კი ბატონო დაუძახეთ მე მინისტრის მოადგილეს იქა მინისტრად და გადაიტანე ონკოლოგიაში და ამდენი ჭირდება თო დაუძახეთ და 3 მილიონი იყო მაშინ საჭირო 3 მილიონი ჩაიდო ანუ ონკოლოგიას დაემატა და დაემატა და გამოვიდა ძალიან კარგი პროგრამები დღეს იმუშავა მაშინ ძალიან იმუშავა ორგანიზებული დაიწყეს ონკოლოგიაში კი გადარჩა კი კი აი ხლა რასაკეთებენ ვარე მივაყოლებ ხლა კი ბატონო გუშინ მინისტრი ამოსულ რაღაც ჰოლდინგი შეიქმნა აი ხა ეს ჰოლდინგი რა არის? უნდა რომ ონკოლოგიური სამონტყოფო გადააკეთო. ჯერ რამდენი ფული უნდა დაიხარჯო? დავიწყოთ აქედან. ამ დროს იქ ონკოლოგიურ ცენტრში არის კოტე მარდონეიტრის კლინიკა გადატენილია ხალხით. ეხვეწება ადამიანი რომ მე გავაკეთებ ამას, მე ჩავდებ ფულს, თქვენ არაფერი არ მჭირდება და იქნება საერთაშორისო მომსახურება, საერთაშორისო დონის მომსახურება, ხო? არაძლებენ საშუალებას. არც ტერიტორიაზე ამ მაინც ამ ეს სახელმწიფო უნდა დახარჯოს ათეულობით მილიონი. ნუ ეს ხო წარმოუდგენელია. ხო ფული კეთდება რა თქმა უნდა, სამწუხაროდ. ეხლა პროგრამებს დაუბრუნები ბატონო და რა. კი ბატონო, ხაშეს. აი თქვენ დროს დაიწყო პროგრამები და აი მოდი რა დეტალურად რომ აი ჯანდაცვის პროგრამებს რაც ეხება, აი ძალიან ინტერესებს შენი არა. როცა აი შემოვიდა დავუშვათ რაღაცა ბიუჯეტში არის რაღაცა თანხა. პირობითაც ვიზახი რაღაც ენ რაოდენობა. დავუშვათ არის 100 მილიონი. ეს 100 მილიონი შენ ჯანდაცვის პროგრამებს ვიც აკეთებს, შემამოწმებული როგორ უნდა განაწილოს? ჯერ უნდა იყიდო ის მედიკამენტები, რომელიც აუცილებელია, რის გარეშეც ხალხი ვერ იცხოვრებს. მერე უნდა მოყვე აქედან ზევით, მერე უნდა გადახვიდე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები და უნდა დაიწყო აყვიდეს ზევით და მერე თუ რამე დაგჭირდებათ, ახლა მერე უნდა განაწილოთ, ასე ვთქვათ, სამართლიანად. სამწუხაროდ ეს ასე არ ხდება, ბატონო დავით. აი გეტყვით რა, მონიშნული მაქვს 3 წელია. ჯანდაცვის პროგრამები, თლიანად რაც არის, შეგიძლიათ ნახოთ. კოპი პასტი ასე არ ქვია, ეხლა გადატანა რო ხდება, კოპირებთ, ხო? მარტო თარიღს ცვლიან, გადადის ერთი იქ და არაფერი არ იცვლება. არც არავინ პროგრამის მომწოდებლებს ეხმაურება ვინმე, არც ელაპარაკებიან. საშინელი მდგომარეობა არის სამინისტროში, არის ძალიან ცუდი მდგომარეობა. ის ადამიანები, ვინც ამ ფულს ანაწილებენ, აი მე მიმართავ ეხლა. გვარეს შეგნებულად არ ვამბობ, თქვენ იცით ვიზეც ლაპარაკობ. მოვა დრო და თქვენი პასუხისგებლობის საკითხი დადგება, რომ ამ ფულს თქვენ არათანაბრად, არაკანონიერად ანაწილებთ. კობა, აი რეკლამაზე მინდა გავიდე, ორ წუთში გავალთ. ერთ შემოგთავაზებ ერთ იდეას და ეგებ ამაზეც ვისაუბრო და ხა მე 70-იან წლებში ასპირანტურაში რო სწავლობდი მაშინ იყო იდეა და ისეთი კაი თემის ხელმძღვანელი ყავდა არჩილ თეატრავე და დარგობრივი ეკონომიკის პროპორციულ განვითარებაზე იფიქრეო. ყველაზე დიდი პრობლემაა საბჭოთა კავშირში ეს არის. ეხლაც პრობლემა. აი მოკლედ გეტყვი ჯანდაცვაზე. მე ამ დღეებში საუბრობდი ამაზე. ჯო არსებობს ხო ეს ისა რა ქვია? ოხ რა ქვია იმას? პირველადი ჯანდაცვა. მე მახსოვს აი ჯერ კიდევ თქვენი პარლამენტი რო იყო პირველი დიდი პარლამენტი 95 წელს მაშინ მოგწერეს სოფიო ჯანდაცვის ორგანიზაცია აქცენტი გადაიტანეთ პირველა ჯანდაცვაზე მარტივად რო თქვა პროფილაქტიკა ხალხო რო ყველა კონტროლი მთავარი ეგ არის ბავშვების ამშობლების უყველა რომ მერე უცბად არ გამოვარდეს ონკოლოგიის მეოთხე სტადია რო არ გამოვარდეს სიმსივე სადღაც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და პროპორცია არ არის დაცული ამ ამბავში, რომ პირველადა ჯანდაცვაზე რამდენი მასა წავიდეს თანხების, ანუ პროგრამებისა. დაუშვათ აი ასე რა ქვია იმას, კატასტროფების ცენტრი და ამდაგვარები, ნუ უცბად რო ან ავარიებით ან სტიქიური ბედურების დროს ამის ტექნიკის გადაიარაღებაზე და კლინიკების მომზადებაზე რამდენი და ახლა ნუ ყველაზე დიდი თანხები მიდის ოპერაციებში. ამას წინაზე უყურები რომელიღაც არზე ხერხემლის ზურგის ტვინის სითხის პრობლემა ქონდა 250000 ევროა საჭირო ოპერაციაზე. ესეც აი იმის ბრალია რომ პირველად ჯანდაცვა საერთოდ მოკლეს. ეს არის პრობლემა, იცი დღეს ახლა მე მინდა ამ ქალბატონ ტიკარაზე. რა თქმა უნდა პრევენცია ერთ-ერთი მთავარი დაცვა. პრევენცია მთავარი ჯანდაცვაში ეს აი ყოველ წელიწადს მე მახსოვს მიშას გამოგზავნა ამ აი თქვენ ინდრეს ბოდიში გეჭრებით, თქვენ ინდრეს ახსენეთ თქვენ თანამშრომელთან დაკავშირებით. აბა საწყარი. ხედელობის პრობლემა რო აქვს ხოვანა. მე რა кайა რო უყურები ამ. ხო, ეხლა უკვე რა ხდება? მარტივ რამეს ვეტყვი, ეხლა ეს სახელმწიფოს მიმართავ. შენ თუ ამას არ დაუფინანსებს, ის რო ხედელობა ჯვარი წერა თუ დაკარგა, ის იღებს სტატუსს.
და იღებს პენსია, მთელი ცხოვრება პენსია უნდა უხადო რამდენი. ამ დროს იმ ადამიანს შეუძლია კარგად იმუშაოს და ახეთ უხადოს სახელმწიფოს ფული. ამას ხო უნდა დაფიქრება. ეს არის ზუსტად რასაც თქვენი ძახიდა. პირველად ჯანდაცვენით ესა და მე აი ტიკარაძეს. არაკეთებია. უჩიო, იფიქრეთ, აი დასვით, აი კობასნაირი ერთი 15 კაცი მაინც დათვალეთ რა. პირველად ჯანდაცვა ახსადგენია. მე უსაყვედურე სერგენკოს ვეუბნებოდი ამას. რამდენს აპირებთ აი ბეძებთ და ვეძებთ და ნუ ფაქტურად არაკეთებდა რა. მანდაც გასაგებია, ნუ ბიზნეს უნდოდა რომ ბევრი ადამიანისთვის ოპერაციები გაეკეთებინა და ალბათ სწორიცა ადამიანური თვალსაზრისით, ჰუმანიტარული თვალსაზრისით, მაგრამ სტრატეგია დასადებ, დავდებ სტრატეგიას. აღარ გვეყოლება 4-5 წელიწადში ოპერაციებზე 200 და 300 000 ევროების გადახდა და თუ აპირებს გალბატონი ტიკარაძე ამის სერიოზულად გაკეთება ძალიან კაი იქნება. მოდი ჩვენ რეკლამაზე გავიდეთ და რეკლამის შემდგომ შენი პასუხი მინდა ამ და სხვა თემებზე. რეკლამა დაგველოდეთ ახლავე დაგებრუნდით. სურდო მაღალი სიცხე ტკივილი თუ გრიპი დაგაციება ხელს გიშლის აღიდგინე ჩვეული წესრიგი ორგანიზმში მიიღე დაიკოლდი თაფლის ლიმნის ტყის კენკრისა და ჟოლოს სასიამოვნო არომატით დაიკოლდი კაფსულისა და ჩაის ფორმით გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის